უქმდება თუ არა მე-12 კლასი საქართველოს საჯარო სკოლებში. ბოლო დროს თემასთან დაკავშირებით არაერთი ინფორმაცია ვრცელდება. რა ინფორმაციას ფლობენ თელავის საჯარო და კერძო სკოლები და რა პასუხი აქვს ქალაქის რესურს ცენტრის ხელმძღვანელს აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით? ჩვენი კორესპონდენტი ნათია ნანაშვილი გიამბობთ. Информация მომავალი სასწავლო წლიდან საქართველოს საჯარო სკოლებში მე-12 კლასის გაუქმებასთან დაკავშირებით არ შეესაბამება სინამდვილეს. აცხადებს თელავის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროსი ლია ბაზიარაშვილი. მისი თქმით, საკითხთან დაკავშირებით ატეხილი მითქმა-მოთქმა სიცრუეზეა დაფუძნებული და მოქმედ ეროვნულ სასწავლო გეგმაში ცვლილებების შეტანას განათლების სამინისტრო არაპირებს. ეროვნული სასწავლო გეგმა, ეს არის ისეთი დოკუმენტი, რომელიც ერთი ხელის მოსმით არ შეიძლება შეიცვალოს. ეს გათვლილია იმაზე, თუ რა მეტი სარგებელი შეიძლება მიიღონ ჩვენმა მოსწავლეებმა ქართული განათლების ატესტატით და ამიტომ ასე ვთქვათ, ქართული განათლების ატესტატი უნდა იყოს 12 წლიანი, რომ ჩვენს მოსწავლეებს ადვილად შეეძლოთ თუნდაც სწავლა გააგრძელონ უცხოეთის სკოლებში ან უმაღლეს დაწესებულებებში. ინფორმაციას მე-12 კლასის გაუქმებასთან დაკავშირებით არ ფლობენ თელავის მე-4 საჯარო სკოლაშიც. სკოლის დირექტორის მოადგილის მანანა სიბაშვილის ინფორმაციით, საგაკვეთილო პროცესზე დამამთავრებელი კლასის მოსწავლეთა დასწრების მაღალი მაჩვენებელი ფიქსირდება და ბავშვები აქტიურად არიან ჩართულნი სასწავლო პროცესში. აქტიურად დადიან, ყველა გაკვეთილი ტარდება, სრული პასუხისმგებლობის შემიძლია გითხრათ. ძირითადად სწავლობენ ისეთ საგნებს, რომლებიც გამოადგება და დაეხმარება ცატესტატო გამოცდების ჩაბარებაში. არანაირი ინფორმაცია არ გვაქვს ამის შესახებ ჯერჯერობით. გავრცელებული ინფორმაციის დაუსაბუთებლობაზე აკეთებს აქცენტს თელავის ევროპული სკოლის დირექტორიც. როლანდ კობრეშვილის თქმით, განათლების სამინისტროს მიერ მსგავსი ტიპის გადაწყვეტილების მიღება სასწავლო გეგმის რადიკალურ ცვლილებას გამოიწვევს. ის რომ ვინმე თქვა, რომ მე-12 კლასი უნდა გაუქმდეს, ჯერ მოტივი უნდა იყოს დასაბუთებული, რატო უნდა გაუქმდეს, რას მოგცემს ეს? დღესდღეობით ეს მე-12 კლასი და საერთოდ 12 წლიანი სწავლება არ არის ვინმეს რაღაცა ერთპიროვნული გადაწყვეტილება, ეს არის შესაბამისი გადაწყვეტილება საიმისოთ, რომ ევროპულ სტანდარტებს მიუახლოვდეთ ჩვენი საგანმანათლებლო სისტემა. ის რომ უეცრად გავუქმდეს, ეს მაშინ შესაბამისად უნდა შეიცვალოს სასწავლო პროგრამები. ტელეკომპანია თანამგზავრთან ინტერვიუში სკოლის მოსწავლეები მე-12 კლასის დადებით მხარებზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ დამამთავრებელ კლასში ისეთი სახის მასალა ისწავლება, რაც საატესტატო და შემდგომში ეროვნული გამოცდების წარმატებით ჩაბარების წინაპირობა. მათივე თქმით, მე-12 კლასის შემოტანამ ვერ შეამცირა სასკოლო განათლების რეპეტიტორთან მიღების მსურველთა რაოდენობაც. ჩემი აზრით მე-12 კლასი აუცილებელია, რადგან ჩვენ სწავლობთ ისტორიას, მათემატიკას, ქართულს, რუსულს და ინგლისურს, რაც ძირითადი საგნებია ეროვნულ გამოცდებზე. არიან მოსწავლეები, რომლებიც ინგლისურს აბარებენ და არიან მოსწავლეები, რომლებიც რუსულს აბარებენ და ეს მათთვის იქნება ხელშემწყობი. ასევე მე-12 კლასში არის ისეთი ნაწარმოებები სხვადასხვა საგნებში, რომლებიც არის პროგრამული და ყველას გამოადგება ეროვნულ გამოცდებზე. ეს ჩემი აზრით ბავშვებზე დამოკიდებული, ანუ არიან ბავშვები, ვინც სკოლის ცოდნით აბარებს და საკმაოდ მაღალ ნიშნებს იღებენ, მაგრამ არიან ბავშვები, ვინც რეპერტიტორები ეხმარება, რომ ის ცოდნა ალბათ შეკრას და უფრო უკეთესი ფულა აიღოს. ჩემი აზრით მე-12 კლასი საჭიროა, რადგან ის საგნები, რასაც მე-12 კლასში გავდივართ, მაგას ვაბარებთ შემდეგ საატესტატო გამოცდებშიც და ეროვნულ გამოცდებზეც. ზოგი ბავშვი აბარებს იმ საგნებს, რასაც სწავლობენ მე-12 კლასში და აუცილებელია ჩემი აზრით. მე-12 კლასის საჭიროების შესახებ მითქმა-მოთქმა რეფორმის სისტემაში ჩაშვებისთანავე დაიწყო და დღემდე არ წყდება. შეიცვლის თუ არა განათლების სამინისტროს სასწავლო გეგმას, ჯერჯერობით უცნობია.